მოგესალმებით, მედიის განვითარების ფონდი ამერიკის საბჭოს მხარდაჭერილი პროექტის ფარგლებში მართავს ღონისძიებებს, რომლის მიზანია მედია წიგნერების ხელშეწყობა და დეზინფორმაციის შესახებ საზოგადოების უკეთ ინფორმირება. დღევანდელი შეხვედრის მოდერატორია დავით სიხარულიძე, რომელიც ატლანტიკური საბჭოს საქართველოს ოფისის ხელმძღვანელია და ის უფრო დეტალურად იტყვის ჩვენი სტუმრების შესახებ, რომელიც გამოცნობენ თავად პროექტს. კარგი, მოგესალმებით. მეგობრებია ქართულად განვაგრძობ. ხო. მოგესალმებით, დიდი მადლობა მედიის განვითარების ფონდს ამ ორგანიზაციის ორგანიზებისთვის. ჩემს დეტექტორია წარმოგიდგენთ მედიის განვითარების ფონდი, ისევე ციფრული კვლევის გამოძიების ლაბორატორია, რომელიც გლობალური პროექტია, ეს არ გახდა მხოლოდ ქართული პროექტი, ეს გახდა ქართული კომპონენტი მხოლოდ დაემატა. როდიდან? მარტიდან დაემატა ქართული კომპონენტი. მანამდე რამდენიმე წლის განმავლობაში იყო გაწყებული არის ვაშინგტონში, ცენტრალურ ვაშინგტონშია, ატლანტიკური საბჭო, მაგრამ სახელმწიფო დაგაბრუნეთ ჩვენ ქართული ატლანტიკური საბჭო, ეს არის კი დიდი გლობალური პროექტი, ამერიკული ატლანტიკური საბჭოს დიდი პროექტი, რომლის ნაწილიც არ დაიწყო წელს და ძირითადად ეს მიმართული არის ეგრეთ წოდებული fake დეზინფორმაციის და ცრუ ახალი ამბების კონკრეტული კომპონენტების გამოძიებაზე. ჩვენ გასვლიდან დღემდე აქ მუშაობს ასევე გლობალური პროექტის ლუკას გახლავთ საბჭოს მითიდან არის, მაგრამ ის გახლავთ ამ პროექტის ევროპული კოორდინატორი და უნდა წარმოგიდგენთ ასევე დისკუსიაში, რომელიც გახლავთ ქართული კოორდინატორი და ქართული ერთადერთი დიგიტალური შერეული. თავისთავად ასე ეძახით. digital შერეული. თქვენიცით რომ დეზინფორმაცია არის ამ რუსული ჰიბრიდული ომის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, ერთ-ერთი, არა ერთადერთი და არა ყველაზე მნიშვნელოვანი, მაგრამ ერთ-ერთი. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ამის კონტექსტუალური აღქმა, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია სწორედ ის საქმიანობა, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენი ძველი და უძველესი მეგობარი თამარი აკეთებს და მისი ორგანიზაცია მედიის განვითარების ფონდი და ის რასაც წელს შეუდგა საქართველოში დიგიტალური გამოძიების კვლევის ლაბორატორია. ეს არის სწორედ ამ ცრუ ინფორმაციების და დეზინფორმაციის გამოძიება, სწორედ საიდან მომდინარეობს, რამდენად ის არის საქართველოზე მორგებული, არის გლობალური მოვლენა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა მე ჯობია არ გავჩუმდე და სწორედ ამ დიგიტალურ შერლოკებს ვთხოვე, რომ თავისი საქმიანობა წარმოადგინა, მე სლაიდებიც აქვს მომზადებული და დაწუნებულია, რომ ძალიან საინტერესო და ასეთი შინაარსიანი პრეზენტაცია გაკეთებული. I'd like to greet you, ladies and gentlemen. I'm privileged to introduce Media Development Fund as well as organization at Atlantic Council, which will represent Georgian Office of Atlantic Council. Please don't be misled, that is a global organization, and we represent today's Georgian component is added for March. I mean Digital Forensic Lab, which is focused on identification of fake news and their investigation, which is of course really important task and important issue. And at this moment, I think I'd better to pass words to those digital Sherlocks. I want to introduce first of all, our old partner, Mrs. Tamar,
point presents Media Development Fund and our local digital Sherlock at Visual, and so now they will continue. And then Lucas, of course, our representative of European coordinator. He is from his origin, he is Lithuanian, but he's a working coordinator of this project. And now let me pass floor to them, to digital Sherlocks. Please. Lucas, floor is yours. Thank you. So it's great to see how many of you came. My name is Lucas Andrubekis. I'm a Lithuanian and I coordinate the research related with security in our organization. მოგესალმებით, ძალიან მიხარია, რომ ხედავთ, რომ ბევრი ადამიანი დაინტერესდა ჩემი სახელი გახდით ასაფონსი და მე კოორდინაციას ვუწევ ჩვენი ოფისის საქმიანობას თვების თვალსაზრისით. Usually, whenever we speak in public, we try to show a few slides of our work, not to make it very theoretical, because our work is very much not theoretical. გასაგრუელია, როცა საჯაროდ საუბრობ ჩვენ საქმიანობაზე, ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე, რომ სლაიდები წარმოვადგინოთ, რომ ჩვენი წარდგენება სამუშაოს არ იყოს ძალიან თეორიული, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ჩვენი სამუშაო თავისი არსით არ არის თეორიული. So for those who haven't heard about us or haven't seen us in public, we're part of a bigger think tank in the US. It's called the Atlantic Council, and we have very good relations with 3 other organizations, which is NATO Stratcom COE Riga, the Bellingcat investigative journalists, and our local colleagues here at Atlantic Council Jordan. ჩვენ ვის არ გვიცნობ და ვისაც საჯაროდ ჩვენი წარდგენება არ მისცემთ, მე უბრალოდ მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ ვართ ერთ-ერთი კომპონენტი, წარმოადგენთ ნაწილს ატლანტიკური საბჭოსი, ამას გასაგებს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა რიგის ოფისთან, ასევე ბალტიკის კვლევის ცენტრთან და ჩვენ კოლეგებთან აქ საქართველოში. I work as a research associate, and to put it simply, I look at 3 main regions: Syria, Russia, and Ukraine, in the scope of open source research. მე გახლავართ თავად მკვლევარი, ძირითადად ჩემი კვლევის ობიექტებია სირია, რუსეთი და უკრაინა და ეს ღია წყაროს და მუშაობ ამ რეგიონებთან დაკავშირებით. We live in a very interesting day and age where the information is overflowing us, and there's more information that we can actually partake in. And the problem with it is, even though most of the information around us is positive, some of it can be negative and can be used against us. Ну, да როდესაც ცხოვრობ ისეთ ეპოქაში, პირდაპირ თავზე გვაწვიმს ინფორმაცია, არის რაღაცა განუსაზღვრელი რაოდენობის და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ შეიძლება ძალიან პოზიტიური იყოს ინფორმაცია, მაგრამ თავისი არსით, თავისი შინაგანი ბუნებით იყოს საკმაოდ ნეგატიური, ანუ მისი გამოყენება ძალიან მარტივად შეიძლება იყოს ჩვენს წინააღმდეგ. In DFR, we see this as the biggest revolution since Gutenberg's print press, because the scope of information that we can share these days is just insane. ჩვენს ორგანიზაციაში მაგალითად გუტენბერგ პრინტ პრესი ძვირია ვიცით ამის გამოცდილება გვაქვს და ძალიან ხშირად ხდება რომ ეს გლობალური პრობლემაა და ძალიან ხშირად ხდება ასე ინფორმაციის გამოყენება. And the difference between Gutenberg and us is that the information comes and reaches us in our pockets, in our most sensitive and vulnerable places, like our bedrooms or our workplaces. განსხვავება როდესაც და ჩვენს შორის არის ის, რომ ძალიან მოწყვლად და ძალიან ზუსტად იმ მომენტებში მოდის ჩვენთან ინფორმაცია, სადაც ყველაზე დაუცველები ვართ, ვიდრე ჯიბეში გვივარდება, საძინებელში აღწევს. And this is where DFR Lab steps in. Our motto is to identify, expose, and explain this information in real time. აი სწორედ ეს არის ჩვენი მიზანი და სწორედ ჩვენი ლაბორატორია იწვევს იმისათვის, რომ მოახდინოს იდენტიფიცირება ასეთი დეზინფორმაციის და რეალურ დროში რეაგიროს. And to do that, we use open source methods and open source data. ამისთვის ვიყენებთ ღია წყაროს მეთოდს და ღია წყაროს მონაცემებს. There are many different terms how you can talk about open source data, but the way we see it, and it may vary from organization to organization, but basically it can be anything starting from Twitter posts, tweets. ძალიან ბევრი ფორმით შეიძლება გამოიყენო ღია წყაროს მონაცემები, მაგრამ ნიჭიერად ჩვენ ვიყენებთ ხოლმე მაგალითად Twitter-ით, როცა პატარ-პატარა tweet-ებს ვთხულობთ, ნახულობთ ან ვახცევთ. Satellite imagery, Facebook photos. Basically,
To put it very, very simply, anything you can find on Google is open source information. ნებისმიერი რამე, Facebook-ის სურათები, თუნდაც რასაც Google-ში ნახულობთ, ეს ყველაფერი ღია წყაროა. And it has a lot of advantages. So it's very highly accessible. Anyone can follow along the easy steps of analysis with it. Information is not classified. And with simple training, everyone can do the same research we're doing. Ну, რა თქმა უნდა, უპირატესობა აქვს ის, რომ ძალიან ადვილად არის ხელმისაწვდომი ანალიზიც ნებისმიერმა ადამიანმა შეუძლია გააკეთოს, როგორც მოეხერხება, თვითონ ანუ არ ჭირდება ამას რაღაცა განსაკუთრებული ცოდნა და განსაკუთრებული ტრენინგი. ნებისმიერმა ადამიანმა შეიძლება ნახოს ეს ინფორმაცია და მოაღწიოს. Our work consists of many different pieces. We actually work on very different topics. But to put it simply, you can build all of it we do on three main pillars. When სამუშაო ძალიან ბევრ კომპონენტს მოიცავს, ძალიან მრავალი მიმართულებით უმუშაო, მაგრამ ძირითადში რაღაცა სამ საყრდენს ეყრდნობა ჩვენი სამუშაო. The first one is democracy. We believe in free and fair elections, and we try to do as much as we can. პირველი არის დემოკრატია, ჩვენ ვწამს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების და მიგვაჩნია რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს ამისთვის. As much as we can to keep them free and fair all around the world. So ანუ მთელ მსოფლიოში არჩევნები იყოს თავისუფალი და სამართლიანი, ამისთვის ყველაფერი ყველა უნდა გაკეთდეს. So last year we participated in election monitoring in 5 different continents, and we only haven't been to Australia. ჩვენ ხუთ სხვადასხვა კონტინენტზე მონაწილეობდით არჩევნების მონიტორინგში გასულ წელს, მხოლოდ ავსტრალიაში არ ვიყავით. A short example of our work. Here you can see a picture that was posted by Alternative for Deutschland, one of the radical German parties. ერთ-ერთი მაგალითი ჩვენი საქმიანობის, აი მაგალითად ალტერნატივ დოიჩლანდის გამოქვეყნებული ფოტო, ეს გახლავთ ერთ-ერთი რადიკალური პარტია. So during their election, they spread this photo in order to share the hatred against immigrants that they were feeling in the party. As ფოტო არჩევნების წინ გამოაქვეყნეს იმისთვის, რომ გაეზიარებინათ სხვებისთვის ის სიძულვილი, რომელსაც ემიგრანტების მიმართ განიცდიდნენ. For us, the picture seemed too good to be true, and with our analysis tools, we figured out that the picture was actually altered. ჩვენ ნახეთ რომ ჩვენი ანალიზის მეშვეობით რომ სურათი იყო კალკული, ანუ ჩვენ ასე თავიანთი შეგვეპარებოდა ეს არის კორეალური სურათი და ასეც აღმოჩნდა. As you can see in the background, the picture is exactly the same, but the girl is different. ანუ შეხედეთ ფონს სურათი ზუსტად იგივეა, მაგრამ გოგო არის სხვა. And we figured out that the girl that was put in the picture apparently came from this magazine. და ნახეთ რომ გოგო რომელიც გადმოიტანეს ამ სურათზე რეალურად ამ ჟურნალიდან. The other pillar is technology, so we are very interested in checking out how this information works, how different tools of this information can be used, how different ways of technology can be used for this information. მეორე ასეთივე ჩვენი მნიშვნელოვანი მიმართულება გახლავთ ტექნოლოგია, ჩვენ ძალიან გვაინტერესებს გამოვიკვიროთ, დავაკვირდეთ როგორ მუშაობს ტექნოლოგია და როგორ შეიძლება რა მექანიზმები არსებობს და მათი გამოყენება დეзинფორმაციის გავრცელებისთვის როგორ შეიძლება. And one of the things that we look into is automation. So we try to identify and explain how automated accounts that are not real actually work online. ასე გვაინტერესებს მოახდინოთ იდენტიფიკაცია და გავიკვიროთ თუ როგორ მუშაობენ ყალბი ინტერნეტ აკაუნტები. Sometimes even our researchers were exposed to these fake accounts, and some of our researchers were actually their work was duplicated online to pretend that they're actually our researchers. Ანდახან ჩვენი მკვლევარებიც კი გახდებოდნენ მსხვერპლი ამ ყალბი ინტერნეტ აკაუნტების და მათი სამუშაოს კოპირება ხდებოდა და ვრცელდებოდა ისე თითქოს ანგარიშის მფლობელიც იყო ჩვენი მკვლევარი. And some of these accounts actually even talked about our other researchers being dead. ან ზოგიერთი თქვათ ამ ანგარიშის მფლობელი ჩვენ სხვა მკვლევარსაც ელაპარაკებდა როგორც სხვა. And the third pillar is security, which is my personally favorite, and it's my bread and butter. და ჩემ ყველაზე საყვარელი მიმართულება გახლავთ უსაფრთხოება, რომელზედაც მე ძირითადად ვმუშაობ. We use different methods for it, but our favorite and most used is called geolocation. Geolocation არის ჩვენი ყველაზე საყვარელი
მეთოდი მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრ მეთოდს ვიყენებთ უსაფრთხოებისთვის. To put it simply, geolocation is a way to identify where the picture was taken by using details that you can see in the image. ანუ geolocation-ი ძალიან საინტერესო რამ არის და ძალიან გამოსადეგი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ აი იმას ფოტოზე გადაღებული რაღაც ობიექტები შეიძლება დაადგინოს სად არის ფოტო გადაღებული. So if you find a picture online, by using the details, you can identify exact coordinates where it was taken. ანუ თუ ნახავ ფოტოს online, დეტალების იდენტიფიცირებით შეიძლება დაადგინოს ზუსტი კოორდინატები თუ სად გადაიღეს ფოტო. And that already serves as open source proof. და ესეც რა თქმა უნდა მუშაობს როგორც ღია წყაროს დამადასტურებელი. Why is it important? My favorite reason is that Russian soldiers like to use selfies. They try to do it, but they're not doing so well. რატომ არის ეს ასეთი მნიშვნელოვანი? მაგალითად რუს ჯარისკაცებს ძალიან უყვართ სელფების გადაღება, მართალია ძალიან კარგად ამას ვერ აკეთებენ, მაგრამ მაინც. And by using these selfies, we were one of the first to prove that Russians were operating in Ukraine while the Kremlin was still denying. აი მაგალითად სწორედ ამ სელფების მეშვეობით ჩვენ დავადგინეთ, რომ რუსები ოპერირებდნენ ისეთ ტერიტორიებზე, სადაც როგორც ამბობდნენ, იქ არ იყვნენ, მაგრამ ამ სელფებით დავადგინეთ. But I wanted to show you one of the examples from real life that we did a couple of years ago. რეალური ცხოვრებიდან მინდა მაგალითი მოვიყვანოთ რამოდენიმე წლის წინ გავაკეთეთ ჩვენს. And it involves Syria and the სირიის მაგალითი გახვა. So basically, in late 2017, 53 Syrian civilians were killed allegedly by Russian soldiers, and Russian soldiers denied it. 2017 წლის ბოლოს 53 სირიელი მოქალაქე იქნა მოკლული რუსი ჯარისკაცების მიერ, მაგრამ რუსები უარყოფდნენ. But by using the data that the Russian Ministry of Defense provided on their YouTube channel, here you can see one of the videos. მაგრამ თუ გამოვიყენოთ თვითონ რუსეთის საბჭოს სამინისტროს მიერ YouTube-ზე განთავსებულ ინფორმაციას, მე დავამატებთ ვიდეოს. We were able to investigate and provide some of the conclusions ourselves. ჩვენ გამოვიძიეთ ეს და გარკვეული დასკვნები ჩვენ თვითონაც გავაკეთეთ. So we found 4 different videos taken around the same time. ჩვენ ნახეთ 4 განსხვავებული ვიდეო ერთდროულად გადაღებული, სხვადასხვა ვიდეო უკაცრავ. And then used the geolocation method to locate where exactly those videos were taken. და შემდეგ geolocation-ის მეთოდი გამოვიყენეთ იმისთვის, რომ ზუსტად მიგებია, თუ განგვესაზღვრა სად იყო გადაღებული ეს ვიდეოები. And we did it by comparing the river curves that we can see in the video to the ones that we can see on satellite. და ეს მდინარის მრუდი, ასე თქვა, მდინარე როგორ უხვევდა, აი ეს გამოვიყენეთ, ხო ჩანდა ამ ვიდეოებში თქვა მდინარის მიმართულება, აი ეს გამოვიყენეთ ლოკაციის დასადგენად. And we did that with every single video that we found, which took us quite some time. რაღაცა გარკვეული დრო დაგჭირდა ამისთვის, რომ თითოეული ვიდეო გამოვეძიებინა. But at the end of the day, we had a pretty good operational map of what they were doing in the country around the same time. მაგრამ დღის ბოლოს ჩვენ გვქონდა ძალიან კარგი ოპერაციების რუკა. ანუ ძალიან კარგად დავადგინეთ, როგორ ოპერირებდნენ საერთოდ ქვეყანაში დღის მანძილზე. Yeah, the most interesting part came from the video that was posted on November 26th, exactly the same day as 53 civilians were killed. ყველაზე საინტერესო ვიდეო იყო ზუსტად როდესაც 26 ნოემბერს განთავსებული, ზუსტად ის დღე იყო, როდესაც 53 ადამიანი მოქალაქე უდანაშაულო და მოკლული. If you would look at the video on the left, you can see that there's a certain glitch. შეხედეთ მარცხენა ვიდეოზე არის იქ რაღაცა ესეთი გაელებებიც არის. So what we did, we slow motion the video and found out why the glitch was there. ჩვენ გადავიყვანეთ ნელ რეჟიმზე ვიდეო, როგორ ჩვენ კარგად გვენახა რატო ხდებოდა ეს. And the reason was that the person who was editing the video accidentally left a second of a frame there. და გამოვიდა რა, რომ ადამიანი რომელიც აი ამ რედაქტირებას აკეთებდა ამ ვიდეოს მეორადი ჩარჩა შიგნით. So we took the frame out and here's what you can see. აი შეხედეთ რომ მოიღებ ჩარჩოს, აი ნახეთ რა რჩება. You can see bombs ბომბები and river currents. და ისევ იგივე მრუდი, ან იგივე მოხვევა მდინარის, ზუსტად იგივე ადგილი. So by using the same geolocation method, we were able to locate where it was taken
and if you can see the little green screen, little green square, that's the village where 53 civilians were killed. და ზუსტად იგივე geolocation-ის მეთოდით ჩვენ შევეცადეთ, რომ კიდევ უფრო სიღრმისეულად კოორდინატები დაგვედგინეს საგებობით და გადაღებებით და დავადგინეთ, რომ ეს იყო ზუსტად ის პატარა სოფელი, სადაც ეს 53 ადამიანი იქნა მოკლული. And the best part was that the videos were provided by Russian and Norwegian users. და ყველაზე საუკეთესოა ის არის, რომ თვითონ რუსებმა წარმოადგინეს ეს ვიდეო. Well, we have a few more examples that Ansel will tell this time in Georgia. კიდევ რაღაცა მაგალითები და ეთო წარმოგვიდგენს უკვე ქართულ ენაზე. No. მე ვარ დისკუსიაში. როგორც თუკას მოგახსენეთ, ჩვენ რამდენიმე რეგიონში ვოპერირებთ და რამდენიმე რეგიონს არა. და მათ შორის ერთ-ერთი კავკასიის რეგიონი. კავკასიის რეგიონში ვარდით უკვე მესამე თვეა. ვარდით დავიწყეთ მუშაობა. ჩემი დაკავების არეალი არის საქართველო, აზერბაიჯანი, სომხეთი, ჩრდილო კავკასია და რუსეთი. და როგორც თუკას მასალა ორი ძირითადი მიმართულებით მუშაობთ. ერთი არის სტატიების გამოქვეყნება, სადაც ხსნით ეტაპობრივად თუ როგორ მოხდა დეзинფორმაციის იდენტიფიცირება და ყოველდღიურს ვაშენებთ. მოსწავლეს უფრო მარტივი იყოს გაგება, შემდეგ უკვე თავადაც შეეძლოს იგივე ნაბიჯების გავლა და იგივე ინფორმაციის ვერიფიკაცია. და მეორე მიმართულება, რასაც ვაკეთებ, ეს არის ტრენინგი. ტრენინგი ის ისე ვასწავლოთ ის მექანიზმები და ის ონლაინ ანალიზის ინსტრუმენტები, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ და უკვე თავად შეეძლოს მომხმარებელმა ისე იგივე ნაბიჯების გავლა. ერთ-ერთი საინტერესო кейსი, რომელიც დღეს მიგეწარმოვიდინოთ, ეხება რუსეთის სამხედრო ბაზებს. ეს სამხედრო ბაზები არქივის რეგიონში მდებარეობს. 2017 წლის 17 აპრილს რუსეთის სამხედრო თავდაცვის სამინისტრო გამოაქვეყნა რამდენიმე ფოტო, რომელსაც შემდგრაუდენებს იყო ეს ფოტო, 3 თუ 4 ფოტო იყო, რომელსაც აჩვენებდნენ ახალი სამხედრო ბაზის გახსნას, არქტიკ თრეფორულ ბაზის გახსნას. და იმ სამი ფოტოს გარდა არანაირი ინფორმაცია არ ჰქონდა, როგორ გამოიყურებოდა ბაზა და სამხედრო აღჭურვილობით იყო აღჭურვილი. რა თქმა უნდა, მეტი ინფორმაციისთვის მივმართეთ სოციალურ ქსელებს და ფოტოებს. როგორ გავაკეთეთ ეს? ეს არის ოფიციალურად რა ინფორმაციაც გავრცელა რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ. ეს შეცდებარებდა ეს ახალი ბაზა, როგორ გამოიყურებოდა ზემოდან და რა თქმა უნდა, ჩვენ ვუწევთ რომ ყოველთვის პატარა ნაწილი არ იქნებოდა სამხედრო ბაზა და გაცილებით ფართომასშტაბიანი და ყოფილიყო და მეორე ფოტო, რომელიც გავხსნით, ხო შეიძლება როგორ გამოიყურებოდა. რა თქმა უნდა, ამ ყოველფერს პირდაპირ ეტყობოდა, კარგი პროპაგანდისტულად იყო შეგვიძლია იმისათვის, რომ რუსეთის სამხედრო ძლიერება წარმოეჩინა და იმისათვის, რომ დაანახებინა მთელი მსოფლიოსთვის, თუ რაოდენ განვითარებულია რუსეთის ტექნიკა და რაოდენ კარგ ბაზებს აშენებს რუსეთი. ყველაფერი დაფარული იყო, მანამ სანამ არ გამოჩნდა რუსეთის ერთ-ერთი საინფორმაციო არხზე ეს ფოტო და ეს ადამიანი თითოეულ შემოხაზულში, რომელსაც რა თქმა უნდა ყოველთვის ძალიან ბევრი კამერა და ბევრი ჟურნალისტი ახლავს თავს. ამ ფოტოს გამოჩენის შემდეგ შესაძლებელი გახდა ჩვენთვის, რომ ვეპოვა დაახლოებით როგორ გამოიყურებოდა მთელი სამხედრო ბაზა. იმიტომ რომ პუტინს თან ახლდა მთელი სამხედრო ძლიერება, სამხედრო ერთის წარმომადგენლები და ჟურნალისტები, რომლებმაც გამოაქვეყნეს ეს ფოტო, რომელიც წესით არ უნდა გამოქვეყნებულიყო და ფოტოზე თითქმის 2/3 ჩანს იმისათვის, როგორ გამოიყურება ბაზა. მაგრამ ერთ-ერთი სამხედრო რუსი ეფარება განარჩენი ბაზის 1/3. შესაბამისად, ჩვენთვის ამოცანად რჩებოდა, თუ რა მდებარეობდა მთელი გეგმის მარჯვენა ნაწილში. დავიწყეთ სოციალურ ქსელებში ფოტოების ძიება, იმიტომ რომ როგორც რუს სამხედროების უყვარს სელფების გადაღება და იმით ვაგებთ ხოლმე სადარიან, ასევე უყვართ რუს სამხედრო ბაზების თანაშრომლებს სელფების გადაღება, რის მიხედვით ჩვენ ვაგებთ რა ხდება შიგნით.
აღმოვაჩინეთ ესეთი ფოტო, რომელიც გადაღებულია ბაზის ერთ-ერთი თანამშრომლის მიერ, და ისეთი სოციალურ ქსელებში გავრცელდა, სადაც ის ამაყობს, რომ ამ ბაზაზე მუშაობს და აი ესეთი კარგი რაღაც ააშენეს ისევ. თუმცა ეს ისევ ამ მეორე ფოტოსაც ხედავთ, რომ ისევ ბაზების მარჯვენა ნაწილია დაფარული, სადაც უკვე ისევ არ ქონდა ინფორმაცია, თუ რა მდებარეობდა მარჯვენა ნაწილში. რატომაც არ ვიცი რა ხდებოდა, მაგრამ ყველა ისედან იღებდა ფოტოებს, რომ ის მხარე წარმოაჩინა. ეს ყველაფერი გრძელდებოდა მანამ, სანამ ერთ-ერთმა ამბოხებულმა არ გადაიღო მეორე მხარის ფოტო. და ამ მეორე ფოტო ამ ამბოხებულმა თანამშრომელმა უკვე შესაძლებლობა მოხდა, რომ დაგვენახა უკვე რა ხდებოდა მარცხენა მხარეს, ის საინფორმაციო სამხედრო ბაზისა. ამბოხებულა. ანუ იმიტომ რომ ყველა აქეთ ხარ იღებდა ეს ციტატები გადაიღო. ამ ორმა ფოტომ საშუალება მოგვცა, რომ შეგვეერთებინა გეგმის ორივე მხარეს ყოფილი ინფორმაცია და მიგიღო ასეთი სურათი. მოგეთ პირველი ეს ის რაც ვიპოვეთ ჩვენი რისერჩით, რა ფოტოებს გავცელთ სოციალურ მეორე რა გაავრცელა რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ და ეს ყველაფერი საფუძვლებში გვაძლევს საერთაშორისო როგორ გამოიყურება რეალობაში ბაზა. ეს არის უფრო ახლოდან თეთრსაცმელობელი კომპლექსი, სამედიცინო დაინტერესების ცენტრი, ანუ ამ ყველა ინფორმაციის ამოღება რეალურად შევძელით ამ სოციალური ქსელებიდან, რომლებიც კიდევ გამოაქვეყნეს თანამშრომლებმა სოციალურ. საინტერესო იყო ჩვენთვის ასევე შემდეგი, რომ ეს ბაზა, რომელიც 2017 წელს გახსნეს, არის მეორე ბაზა, რომელიც ატლანტიკის რეგიონშია. მანამდე გქონდეს კიდევ გახსნილი პირველი ბაზა, რომელიც 2015 წელს გაიხსნა და რომელზეც მხოლოდ ისევ ერთადერთი ფოტო იყო გავრცელებული და ინფორმაცია არ ჰქონდა. ამ მეორე ბაზის უკვე ყველა ინფორმაციის მოპოვების შემდეგ ჩვენ შესაძლოა გქონდა, რომ რაც ვიცოდით მეორე ბაზაზე, იგივე ინფორმაცია გადაგვეტანა პირველ ბაზაზე და გაგვეღო უკვე რა შენობაში რა მდებარეობს. იმიტომ რომ მეორე ბაზიდან საკმაოდ ძალიან ბევრი ინფორმაცია ამოდის. მეორე кейსი, რომელიც მინდა წარმოვიდგინე, რომ საქართველოს რეალობას მომეგო, ეს არის ძალიან ცნობილი кейსი. ალბათ ბევრ თქვენთანაც მიგებდა დისკუსიებშიც მიგებდეთ მონაწილეობა. ჯაბა ყოლაშვილის ქუდის кейსი, რასელი ეწერა ქუსტურაში. ვინც არ იცის, დავიწყებთ პრობას. თებერვალში, 17 თებერვალს ქართულმა მედია პლატფორმებმა ონჯი და ტაბულამ გავრცელა შემდეგი ნიუსი, რომ ჯაბა ყოლაშვილი მოჭიდავე საქართველოს ნაკრების წევრი ნაკრების წვრთნაზე გამოჩნდა ქუდით, რომელსაც აწერია რაშა. და წარმოდგენილი იყო ეს ფოტო, რომელიც ჩვენს უკან არის, სადაც ფოტოზე ხედავთ, რომ პირველი 400 ჩანს RUSS-ი და დანარჩენი ნაწილი, სიტყვის მეორე ნაწილი ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა. თუმცა ორმა მედია პლატფორმამ თქვა, რომ მას ქუდზე აწერია რაშა. ამ ფოტოს გავრცელების შემდეგ დაიწყო დისკუსიების პირველი ტალღა, სადაც ძალიან ნეგატიური ტალღა დაიწყო ჯაბა ყოლაშვილის ლანძღვა, რატო ეხარა მას თქონდებში ქუდი, რომ იცით რომ სენსიტიურ თემას წარმოადგენს ნებისმიერი ჩვენი სამხედროების თუ სპორტმენების თუ მომღერლების აფილირება რუსეთთან. შესაბამისად ეს кейსიც არ იყო გამონაკლისი, რომ ხალხის ნეგატიური კომენტარები გამოიწვიეს სოციალურ ქსელებში. ამ გავრცელების შემდეგ საღამოს ჯაბა ყოლაშვილი თავის ფეისბუქზე ავრცელებს ამ ფოტოს და ამბობს ქვემოთ აწერილი კომენტარი, რომ გავრცელდა ინფორმაცია, რომ მე ვარჯიშის დროს მე ვფარა რუსეთის ქუდი, მინდა ინფორმაცია, მინდა ყველას თხოვოთ, რომ ვავრცელებს ინფორმაციას. გავრცელა რატო აი ამ ქუდის ფოტო, სადაც ჩანს მეორე ნაწილი, აი აკეთეს ელ, რომ ანუ ამტკიცებს, რომ რაშა ქუდი არ მეფარა, მეფარა რასელ ქუდი. დაიწყო დისკუსიების მეორე ტალღა უკვე ინტერესზე, სადაც მინდა რომ აულაცა ომჩის მართლა ზოგადად ქართული მედიის ლანძღვა, ჩვენ მედია არ აკეთებს ინფორმაციის ვერიფიკაციას, პირდაპირ ავრცელებს იმას, რაც ხელში მოხდება. და თქმა უნდა, უკვე წამოვიდა პოზიტიური კომენტარები ჯაბაზე, რომ როგორ გავბედეთ ჯაბას ხელის ხლება, ეს კარგი ბიჭი და რასელის ქუდი ახორებს. ამის შემდეგ ორი ტალღა ჩაცხრა, მაგრამ ამ ტოპია მეთორებულა,
მეორე დღეს დაიწყო მესამე ტალღა დისკუსიების და მესამე ტალღა დაიწყო აი ამ ფოტო. როდესაც Facebook-ის ერთ-ერთმა მომხმარებელმა ჯაბა ყველაშვილის Facebook-ში აღმოაჩინა 2017 წელს გადაღებული ფოტო. სადაც მას აქცია მაისს, რომელსაც აწერია მოსკოვი. და კარგად ჩანს მოსკოვის იმდენ, რომ ჩვენ ვერიფიკაცია მოვახდინეთ გერბის და ეს არის მოსკოვის გერბი. და ეს გერბი მის ანუ თქვენ მოსკოვი არ ჩანდა კარგად ასოები, ჩვენ ასევე ერთხელ ფოტოც გადავამოწმეთ, რამდენად რეალური იყო ეს გერბი და ეს გერბი ის მოსკოვის გერბი. ამ ფოტოს გავრცელებამ გამოიწვია მესამე ტალღა დისკუსიების, რაც ყველა ამბობდა, რომ ნუ რადგან არ მიჩნევს 2017 წელს მოსკოვის მაისური ეცვა, ლოგიკურად ეს არ გამოიწვევს იმას, რომ რაშა ფუნდიც შეიძლება ეკარას მას. შემდეგ ეს ხო მეცადეთ, რომ ჩვენ გადაგვამოწმებინა რეალურად არსებობს თუ არა ასეთი ფუდი არსებობს კომპანიის ბაზაში. ბევრი ძიების შემდეგ ჩვენ ვერ აღმოაჩინეთ რასელის ბრენდში, რასელის ფუდი, რომელიც არის თეთრი ასოების წითელ ფონზე. სამაგიეროდ აღმოაჩინეთ ეს მეორე ფოტო, რომელიც მოვწერეთ Яндексის search-ში, ფოტოში Google-ის გარდა ძალიან კარგი search engine-ის Яндексი, იმიტომ რომ ცილებით ბევრი ფოტოს და მაკი, ბევრი ფოტოს და მასალის მოპოვება შესაძლებელი. Яндексის search-ში ვიპოვეთ აი ეს ფუდი, რომელიც არის იდენტური. ეს ფუდი აღებულია რუსი კონტაქტის რუსეთის სოციალური ქსელი, ერთ-ერთი მომხმარებლის პროფილიდან და გავხვის ფოტოებს, რომელსაც ერთ-ერთში ასოებს მომხმარებლობის ფერის ფორმით და ახურავს იგივე ფუდი, როგორც ჯაბას. ჯაბა. შეიძლება ჯაბა პატარა. თუმცა სხვადასხვა გამოიყურება და ჯაბა. რა თქმა უნდა, დავიწყოთ ასევე ასოების შედარება პირველ და მეორე ფიჩერს, პირველი, რომელიც ომჯიდან დაბლონ გამოუხდა და მეორე, რომელიც ჯაბამ გამოუხდა. თუ დააკვირდებით ეს ასოს შემდეგ, ანუ პირველ ფუძე ასოს მოყვანილ I არის ესეთი ვერტიკალური ფეხი და სამი ჰორიზონტალური ხაზი. თუ დავიკვირდებით კარგად S-ის შემდეგ დგარ ასოს აშკარად ანუ არ არის ჰორიზონტალური ხაზები. არის მხოლოდ ერთი ვერტიკალური და უკან წითელი ფონით გრძელდება. და მეორე ფოტოზე, რომელიც თავად დადო, I კარგად ჩანს, ანუ თეთრ ფონზე გრძელდება ეგრევე ვერტიკალური ხაზები, თუმცა პირველზე ვერტიკალურზე ჰორიზონტალური არ გრძელდება. ამან კიდევ უფრო მეტად გამოიყარა ეჭვი, რომ მას ეხარა რაშას ჭრილი და არა რასის ფუდი, როგორც ამკითხა. მესამე ტალღა დისკუსიების გადაყარა მეოთხე ტალღა, როდესაც ერთ ჯაბის მეგობარმა ატვირთა ვიდეო, არის ასეთი ფორმატით. ვიდეოზე ჩანს ჯაბა ყველაფერი, რომელსაც ახურავს ფუდი შენობაში, აკციალურ შენობაში, ოხოტის ფუდის ვარჯიშობს. ამაც არის. ბევრი ვერსია არის ვარჯიშობს შენობაში ფუდი. ყველა საინტერესოა, რომ მარტო L ჩანს წინ კამერაში. ფუდი ისე ახურავს, რომ კამერას აჩვენებს, რომ L ახურავს. ეს ცოტა უცნაური დამხოვებია. ის რომ შენობაში ფუდი ვარჯიშობს, ის გაუცელებია. L ჩანს მხოლოდ კამერისკენ. ამის გარდა გავიცემა კიდე მეორე ვიდეო. ესაც ჯაბა ვარჯიშობს ისევ იგივე და ისევ L ჩანს კამერაში. მოგეთ L ჩანს კამერაში. ამ ვიდეოებს გავაკეთე 4 ტალღა დისკუსიების შემდეგ დავუხდი ძალიან საინტერესო მოვლენას. 1000 ადამიანი აკომენტარებდა და იყვებოდა ამბებს და ყველა დაიწყო შემდეგ ლოცვის დაპოსტვა Facebook-ზე, რომ დავიღალეთ სიმართლის ძიებისგან და მოდი დავანებოთ თავს, იმიტომ რომ აზრი არა, მაინც ვერ გავაკეთებ. რატომ იმიტომ რომ ეს მეჩვენებთ დღეს თქვენთვის, ანუ დაახლოებით ზუსტად იგივენაირად მოგიწევს დეზინფორმაციას. კრემლის დეზინფორმაციის მიზანი არის, რომ რაც შეიძლება მეტი ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია გავრცელოს, რომ ჩვენ ყველა დავყავოს სიმართლის ძიებისგან. მსგავსი შემთხვევა მოხდა მალაზიის ავიარიის ჩამოგდების შემდეგ, უნივერსიტეტს აღწელებდნენ და ხალხური მოხლებოდა სიმართლის ძიებისგან. ამ მეთოდით ოპერირებენ დასავლეთის. თავარი შეიძლება ჩვენი საქმიანობით იმ დაიკიცებას ვცდილობთ, რომ ორი რაღაცა თავარი. პირველი ის რომ სიმართლე ყოველთვის არსებობს და სიმართლე არის ყოველთვის ერთი. არ შეიძლება იყოს მეორე სიმართლე არის ერთი. და მეორე ის რომ სიმართლის გადამოწმება ყოველთვის შეიძლება. აქ შეიძლება რომ შეიძლება
პირველი ხავარი არის, რომ არ დავიწყებთ და გადავახოთ. მოგესალმებით, მე ვისაუბრებ ძალიან მოკლედ მითების დეტექტორის გამოცდილებაზე. ეს არის ჩვენი ფაქტების გადამოწმების ვებგვერდი, სადაც ჩვენც ვიყენებთ იმ ღია წყაროებს, რომელზეც ლუკასმა და ეთომ ისაუბრეს. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის გამოცდილების გაზიარება, იმიტომ რომ ჩვენც ვისწავლეთ როგორც ატლანტიკური საბჭოს გამოცდილებიდან, ასევე ბერინქეთის და სხვა ჩვენი პარტნიორების გამოცდილებიდან დეზინფორმაციის ვერიფიკაციის შესაძლებლობები. ეთომ მოიყვანა პრინციპში ტაბულას და ორჯის მაგალითი, რომელიც მათ განსხვავდება დეზინფორმაციისგან იმ თვალსაზრისით, რომ ის არ არის განზრახ გავრცელებული არასწორი ინფორმაცია, იმიტომ რომ ტაბულა და ორჯიც ორივე უფრო პასუხისმგებლიანი მედია და პროპაგანდას ის განასხვავებს უნებლიე შეცდომებისგან, რომ მას ახასიათებს სისტემურობა და ასევე ზიანის საზოგადოებისთვის ზიანის მიყენების სურვილი და მე მოვიყვან რამოდენიმე მაგალითს, როგორ შეიძლება განსხვავდებოდეს თქვათ უნებლიე შეცდომები, ასევე თქვათ თუნდაც პოლიტიკურად აფინირებული გაშუქება გარე საინფორმაციო ზეგავლენებისგან. ჩვენ ვახდენთ როგორც მედიის კონტენტ ანალიზს, ასევე ფაქტების გადამოწმებას და ვერიფიკაციას, ასევე გვაქვს მედია წიგნიერების პროგრამები ახალგაზრდებისთვის. საქართველოში რუსული პროპაგანდა არის ორგანზომილებიანი, ასე ვთქვათ, ერთი მხრივ გვაქვს პირდაპირი რუსული პროპაგანდა, პირდაპირი რუსული პროპაგანდა და არაპირდაპირი, ანუ ანტიდასავლური პროპაგანდა, რომელიც ხორციელდება ქართულენოვანი მედია საშუალების და აქტორების მეშვეობით. ალბათ არ გსმენიათ Fox News-ის შესახებ, ან Euronews-ის შესახებ, ან Guardian-ის შესახებ, რომელსაც აქვს რაღაცა ერთი სპელინგ შეცდომა, თუ დააკვირდებით, აი ინგლისური ასოს ნაცვლად, აქ არის თურქული, აი ასე ვთქვათ. ეს უჩვენებს, რომ საქართველოში მედიის მოხმარება მაინც არის ცოტა სპეციფიური, იმიტომ რომ იმისთვის, რომ ლეგიტიმაცია მოახდინონ გზავნილების, მათ ჭირდებათ დასავლური ბრენდები და დასავლური ბრენდებით ისევ დასავლეთის დემონიზებას ახდენენ. ამას ჩვენ ვუწოდებთ ეგრეთ წოდებულ დეფლექციური წყაროს მოდელს, როდესაც აუდიტორიის დარწმუნებისთვის გამოიყენება უფრო სანდო ბრენდები, იმიტომ რომ სპუტნიკ საქართველოს ან კომსომოლსკაია პრავდას ნაკლებად ენდობა ჩვენთან აუდიტორია და აქ ჩანს სწორედ ეს დეფლექციური მოდელი, როდესაც დაფარულია რეალური მფლობელობა მედია საშუალების და კითხველი მსმენელი მაყურებელი არ აღიქვამს ამას რუსული პროპაგანდის შემადგენლად და ვერ აკავშირებს პირდაპირ რუსეთის პოლიტიკასთან. აქ ჩანს მაგალითად Fake Guardian-ის მაგალითი, რომელიც BBC-ის რუსულმა სამსახურმა გამოავლინა, თუმცა ქართულენოვან მედიაში, ვთქვათ, საქართველოს და მსოფლიომ გაავრცელა ქართულ ენაზე. დაიბეჭდა ყალბ Guardian-ში, ყალბი ინტერვიუ ბრიტანეთის ყოფილი უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელთან, თითქოს ვთქვათ, CIA და ბრიტანეთის დაზვერვა გეგმავდნენ კავკასიაში ისლამური სახელმწიფოს გამოყენებით დესტაბილიზაციას. და ჩვენ შემდეგ გადავამოწმეთ, ანუ ჩვენ არა მარტო დეკონსტრუირებას ვახდენთ ამ ფაქტების, ასევე ვცდილობთ წყაროების გამჭვირვალობა გავარკვიოთ, იმიტომ რომ ესეც მნიშვნელოვანია ინფორმაციის კრიტიკული ანალიზისთვის. და როდესაც გადავამოწმეთ აი ამ ყალბი გვერდების პირველ წყაროები, რაღაც დროის განმავლობაში აღმოჩნდა, რომ მათ დომეინი საერთოდ არ იყო ხელმისაწვდომი. რუსული პროპაგანდის ნარატივი საქართველოში არის სამსაფეხურიანი. პირველი საფეხური გულისხმობს საფრთხეების შექმნას,
და ეს არის ძირითადად ომის საფრთხე, ტერიტორიების დაკარგვის საფრთხე, ბიოდივერსიის საფრთხე, ხსმენიათ ალბათ ნუბარის ლაბორატორიის შესახებ და იდენტობის დაკარგვის საფრთხე. მეორე საფეხურია უკვე უდობლობის დათესვა ინსტიტუტების, სტრატეგიული პარტნიორების მიმართ, დემოკრატიის მიმართ და მესამე საფეხურზე უკვე გვთავაზობენ ერთმორწმუნე რუსეთს, ძლიერ რუსეთს, ავტორიტარული მმართველობის, საბჭოთა მმართველობის სტილს, როგორც ამ პრობლემების დაძლევის ყველაზე ეფექტიან შესაძლებლობას. სხვა ტექნიკები გამოიყენება, არ შევჩერდები მე ნარატივების დონეზე ამ შემთხვევაში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია იმიგრანტების თემა, დაშინების ტაქტიკა, განსხვავებით ვთქვათ იგივე ობიექტივისგან და დასავლეთისგან, ვინც არის ტაბლოიდური მედია, ვთქვათ სპუტნიკ საქართველოს თვითონ ინფორმაციის გადმოცემის სტილი არის განსხვავებული და ისინი უფრო დახვეწილად ცდილობდნენ ასე ვთქვათ საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. თქვენ ხედავთ ინფორმაციას, საქართველოს მიგრანტთა მიღების ინდექსი 117 ადგილზეა. ეს სათაური ქმნის შთაბეჭდილებას, თითქოს საქართველოს იმდენ მიგრანტს იღებს, რომ ჩვენ ვიკავია 117 ადგილი. რეალურად ეს სათაური არის შეცდომაში შემყვანი, თავის ფოტოსთან ერთად, რომელზეც მუსლიმი იდენტობის ქალბატონები არიან გამოსახული, ის შეეხება მიგრანტთა მიმღებლობას, ანუ migrant acceptance index აღნიშნავს დამოკიდებულებას მიგრანტების მიმართ და არა რეალურად თქვათ მათ მიღებას და თქვათ ამ ინფორმაციას თან ახლავს რეფერენსტორი, ასე ვთქვათ, იდენტური ინფორმაცია, რომელშიც საუბარია იმაზე, რომ ევროპიდან ქართულ მიგრანტებს აგდებენ და მთლიანობაში ეს სამი დეტალი ქმნის კონტექსტს და კონტექსტი არის ის, რომ ევროკავშირი ჩვენ გვაიძულებს მივიღოთ მიგრანტები, მუსლიმი იდენტობის მიგრანტები, ხოლო თვითონ ქართველებს აძევებს ევროპული სივრციდან. კიდევ ერთი მიდგომა არის, ვთქვათ, ხშირად იყენებენ სატირულ იუმორისტულ ინფორმაციას, როგორც რეალურ ამბავს და ანუთითებენ, რომ ეს ინფორმაცია, ვთქვათ, IGTV-ის ტიპის იუმორისტულ გამოცემებში გამოხვდა და ახსენენ, ვთქვათ, ისევ დემონიზებას დასავლეთის, რომ ვთქვათ, ამერიკაში, ვაშინგტონში მუზეუმის დარაჯმა გაუპატიურა 2500 წლის მუმია. რეალურად ეს არის რაღაც სატირა ამერიკის მეხუთე პრეზიდენტზე და ვთქვათ, შეიძლება ასაკში ახალგაზრდა ყოფ და ჩვენ ვთქვათ დეკონსტრუირებას ვახდენთ ფოტოს მეშვეობით. საქართველოსთან მსოფლიომ გამოაქვეყნა ფოტო იმ პიროვნების, რომელიც ვთქვათ 2017 წელს ცოცხალი არ იყო, 2015 წელს გარდაიცვალა, მისი ნეკროლოგი იძიება ღია წყაროებში და ეს კადრები ასახავს, ვთქვათ, პოლიციის მიერ მისი დაკავების სცენას და არაფერი საერთო არ აქვს, ვთქვათ, მუმიის გაუპატიურებასთან. ანალოგიური დეზინფორმაციები სხვადასხვა წყაროებით ვრცელდება და ამიტომ მნიშვნელოვანია, როდესაც ასეთ უჩვეულო ამბებს ვკითხულობთ, შევამოწმოთ მისიის განაცხადი პირველ წყაროსი და ამ შემთხვევაში პირველ წყარო იყო ინგლისურენოვანი გამოცემა. ერთი ინფორმაცია, რომელიც მიგრანტების მიერ თხის გაუპატიურებას ასახავს, პირველ წყარო ამ შემთხვევაში იყო პეტერბურგის ტროლების ქარხანასთან დაკავშირებული გამოცემა, რომელიც ასევე სატირულ იუმორისტულია. ხდება ასევე ლიტერატურული ნაწარმოების, როგორც რეალური ფაქტის გავრცელება, ხსმენიათ ალბათ დალუსის დოქტრინა ცნობილი, რომელიც არის ფრაგმენტი რუსი ავტორის ნაწარმოებიდან მარადიული ძახილი და რეალურად ამ დოქტრინის თანახმად, რომელსაც ხშირად ნახავთ ასაულ-დასავლეთის ფურცლებზე, დასავლეთი გეგმავდა საბჭოთა კავშირის დაშლას, მისი გარყვის და მორალური დეგრადაციის გზით. მე როგორც აღვნიშნე, ჩვენ ყალბი ინფორმაციის იდენტიფიცირების გარდა ვახდენთ დეკონსტრუირებას, ასევე წყაროების გამჭვირვალობის შემოწმებას, იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ
ვინ დგას კონკრეტულად ამ მედია საშუალების უკან, რა ინტერესებია და ასე შემდეგ, ესეც გვაძლევს წარმოდგენას თვითონ ამ შინაარსზე და განმარტება ახსნა ამის ვაკეთებთ ჩვენი მედია წიგნიერების პროგრამების მეშვეობით. მე არ შევჩერდები იმ ინსტრუმენტებზე, რომელსაც ვიყენებთ, ჩვენც ვიყენებთ ღია წყაროებს გადამოწმებისთვის. და ერთ-ერთი მაგალითია ასევე ასწავლო-დასწავლის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაცია, თითქოს ბრიტანეთში ადამიანის კარისგან კარსაცმელს ამზადებენ. ამ მიზნით ეს განსხვავება, რაც არის თქვათ ეთოსმოყვანილ მაგალითსა და ამ მაგალითს შორის, შეიქმნა სპეციალურად ვებ-გვერდი humanlaser.co.uk, ანუ განზრახვა იყო საზოგადოებას შეცდომაში შეეყვანათ. მივწერეთ მეილი, ვითხოვეთ რამოდენიმე ტანსაცმელი ადამიანის კარისგან არ გვეპასუხა და ფოტოს გადამოწმების შედეგად გავარკვიეთ, რომ ამ ფოტოზე აღბეჭდილი არის ფრანგი დიზაინერი ოლივერ გიულერ, რომელიც ქმნის ტექსტილს, რომელიც არის ადამიანის კანის იმიტაცია და არავინ არ არის არკლავს იმისთვის, რომ შეიმოსოს. ჩვენ ვცდილობთ ვიპოვოთ იდენტური ყალბი ინფორმაცია რუსულ ენოვან წყაროებში, იმისთვის რომ ვაჩვენოთ საზოგადოებას, რომ შემთხვევით არ ჩნდება თქვათ ამ ტაბლოიდურ მედიაში მსგავს დეზინფორმაციები და როგორც გავარკვიეთ, რუსულმა ბევრმა არაერთმა წყარომ გავრცელა, მათ შორის იყო ჟურნალისტკაია პრავდა, ამიტომ წყაროებსაც აქვს ამ შემთხვევაში არსებითი მნიშვნელობა. ალიგატორის მაგალითიც იგივეა, გაუპატიურებას შეეხებოდა და ვთქვათ, აქაც მიზანი არის, რომ აჩვენონ, რომ დასავლეთში ყველა არის ზოოფილი, ნეკროფილი, პედოფილი და ასე შემდეგ. რეალურად სურათზე ვიზუალი აძლევს მეტ დამაჯერებლობას ამ ინფორმაციას. სურათზე არის ასახული, ვთქვათ, შოტლანდიის მოქალაქე, რომელიც შეიძლება მინეაპოლის პარკში საერთოდ არც ყოფილა ცხოვრებაში. ვიდეო манипуляция, თურქოფობია არის ანტიდასავლური დისკურსის შემადგენელი ნაწილი და Fox News Gym გავრცელა ვიდეოები თითქოს თურქების, სირიელი ბავშვების ორგანოებით ვაჭრობენ. ჩვენ გადავამოწმეთ ეს ვიდეო კადრები. აღმოვაჩინეთ, თქვათ, ჰუმანიტარული დახმარების ორგანიზაცია, რომელიც ეხმარებოდა სირიაში ქიმიური მოწამვლის შედეგად დაზარალებულ ადამიანებს. ასევე ერთ-ერთ ვიდეოზე აღმოვაჩინეთ, რომ კორეაში ღვიძლის ოპერაციას ასახავდა და არაფერი საერთო არ ჰქონია ამ მოვლენებთან. რაც შეეხება გეოლოკაციას, გსმენიათ ალბათ თურქ ისტორია, რომელიც შეეხება თურქეთში ცემით მოკლულ საქართველოს მოქალაქეს ქართული მარშის წარმომადგენელმა გამოაქვეყნა ფოტო, სადაც ის ამტკიცებდა, რომ თურქები ეს ფოტო გავრცელდა, თურქებმა ცემეს სასიკვდილოდ საქართველოს მოქალაქე და ჩვენ ამ ისტორიის დეკონსტრუირება მოვახცევთ სწორედ გეოლოკაციის მეშვეობით, რასაც ლუკასი საუბრობდა ვიდეო იყოს არაუშავს. ანუ გეოლოკაციის მეშვეობით დავადგინეთ ადგილი, სად მოხდა ინციდენტი. და ხედავთ, რომ ორი სასტუმრო არის საპირისპირო მხარეს, ერთ მხარეს არის სასტუმრო ბერლინი და მეორე მხარეს მეორე სასტუმრო. დავრეკეთ ამ სასტუმროებში და გავარკვიეთ, რომ თურქეთის მოქალაქემ სადაც თავის მოიკლა თავი და ის საქართველოსთან ამ საქმეს საერთოდ არ ჰქონია შეხება. ერთ-ერთმა სასტუმრომ უარი გითხრა კომენტარზე, ამოშთო, რომ ამ სასტუმროში მოხდა ეს ინციდენტი და მოპირდაპირე მხარეზე არსებულმა სასტუმრომ დაგვიდასტურა ეს ფაქტი. ტროლების იდენტიფიცირება ასევე არის არაერთი ღია წყარო, რომელიც გვაძლევს შესაძლებლობას, რომ შევამოწმოთ პროფილები, იმიტომ რომ ტროლები ხშირად იპარავენ სხვა ადამიანების იდენტობას და ეს საქმე აქტუალური გახდა, როდესაც TBC-ის წინააღმდეგ საკმაოდ ორგანიზებული კამპანია დაიწყო. ერთ-ერთი აქტიური მომხმარებელი Facebook აფრენი კერესელიძე ერთდროულად მართავდა რამოდენიმე ჯგუფს და ეს ჯგუფი იყო მიზანმიმართულად, თქვათ, TBC-ის და პირადად მამუკა ხაზარაძის წინააღმდეგ მობილიზებული.
ჩვენ დავიწყეთ ფოტოს გადამოწმება და აღმოვაჩინეთ, რომ ეს ადამიანი იყენებდა სომხეთში მცხოვრები კარო მანუკიანის ფოტოებს. კაროს ფოტო გადაღებულია 2015 წელს, ხოლო ათანდილ კერესელიძე უკვე 2018 წელს ამტკიცებდა, რომ ის რეალურად მას უყვარს კითხვა, ის იყენებდა მის ფოტოებს თაცმიდაზე გადაღებულს, მეზობელი სომხეთიდან ჩამოსული იყო კაროს რაოდენობით საქართველოში და ეს ფოტოები მეტ დამაჯერებლობას სძენდა მას. და ჩვენ დავუკავშირდით თავად ამ კარო მანუკიანს, ჰქონდა ვიდეო ქონით ვესაუბრეთ, დავწვდით, რომ ის რეალური პიროვნება ავთანდილ კერესელიძისგან განსხვავებით და დაიბლოკა მისი პროფილი. კარო კიდევ საკმაოდ პოპულარული გახდა ქართულ მედიაში, ბევრმა ჟურნალისტმა ჩაწერა მისი ინტერვიუ. ორგანიზებული კი გაიგო ონჯიმაც ჩაწერა და ძალიან პოპულარულია ქართულ ონლაინ მედიაში. შემდეგი ტალღა იყო ორგანიზებული კამპანია არასამთავრობო ორგანიზაციების წინააღმდეგ, კრიტიკული მედიას საშუალების წინააღმდეგ და ჩვენ არაერთი ტროლი გამოვავლინეთ, რომლებიც ძირითადად იპარავენ რუსულ სოციალურ ქსელებში რეგისტრირებული მომხმარებლების იდენტობას. ეს არის ადნაკლასნიკი ამ კონტაქტზე, იმიტომ რომ Facebook-ის შემთხვევაში უფრო მარტივი არის დაბლოკოთ, რომ Facebook-ს აქვს გარკვეული თამაშის წესები, ხოლო კონტაქტეს და ადნაკლასნიკის შემთხვევაში მეტი თავისუფლება არის სხვისი იდენტობის მოსაპარად, ამიტომ ძალიან ბევრი ტროლი იდენტიფიცირებულია ჩვენს მიერ, თუ იმეს გეცნობათ, შეგიძლიათ წაშალოთ თქვენი მეგობრები და იმიტომ რომ ერთი-ორი ჩემ მეგობრებშიც აღმოჩნდნენ. წყაროების გამჭვირვალობაზე მე ნაწილობრივ ვისაუბრე. ალექსანდრე ჭაჭია არის საქართველოს და მსოფლიოს სამეთვალყურეო საბჭოს. ანუ ჩვენ ვსაუბრობთ რუსულ პროპაგანდაზე და პირდაპირ ზეგავლენაზე, სპუტნიკის შემთხვევაში ვიცით, რომ რუსეთის ფედერაციის მიერ არის დაფუძნებული, თქვათ მთავრობის მიერ, ხოლო ალექსანდრე ჭაჭიას და საქართველოს მსოფლიოს შემთხვევაში ესეთი პირდაპირი კავშირები არ იკვეთება, თუმცა არის რუსეთის პრეზიდენტის ბრძანება, რომელთაც ის აჯილდოვებს ალექსანდრე ჭაჭიას ქართულ და რუს ხალხს შორის შეტანილი მეგობრობა შეტანილი წვლილისთვის და აქ გამოცემებს შორის არის მითითებული საქართველოს და მსოფლიო, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყაროა ანტიდასავლური პროპაგანდის. ჩვენ ასევე ვცდილობთ, რომ ვაჩვენოთ, რომ ეს ქართული ენოვანი მედიები კონტენტით გარკვეულწილად დაკავშირებული არიან ამ რუსულენოვან წყაროებთან და ვეძებთ იდენტურ ინფორმაციას რუსულ მედიაში, რაც ჩანს თქვათ აი ამ სლაიდზეც. მედია წიგნიერების პროგრამებზე მე აღარ შევჩერდები და აქ დავასრულებ ჩემ პრეზენტაციას. ჩვენ გვაქვს მითების დეტექტორის ლაბორატორია და ბევრი ჩვენი სტუდენტი ესწრება დღევანდელ შეხვედრას და იმედი გვაქვს, რომ ვითანამშრომლებთ ატლანტიკურ საბჭოსთანაც ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდები აღჭურვოთ უნარებით, რათა მათ თვითონ გადაამოწმონ ინფორმაცია. ჩვენი სლოგანი არის დაადგინეს სიმართლე შენით. ჩვენ არ ვეუბნებით ადამიანებს, რომ ეს არის სიმართლე, ეს არის ტყუილი, უბრალოდ ვაძლევთ მათ შესაძლებლობას განავითარონ უნარები, ვაწვდით ცოდნას, რომ თვითონ გააკეთონ ეს და თვითონ დაადგინონ სად არის სიმართლე და სად არის ტყუილი. დიდი მადლობა თამარ, ლუკას, ეთო, დიდი მადლობა სამივეს და თქვენ სამივე ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ და საჭიროა ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის და ზოგადად ფასეულობისთვის, რომელზეც თანამედროვე თავისუფალ სამყარო აფუძნებელია. რამდენიმე წუთი და გარკვეული დრო გვაქვს დისკუსიისთვის და მინდა ერთი ცოტა სხვა კუთხით შევხედოთ ამ პრობლემას, ხო? ეს პრობლემა ახალი არ არის საბოლოო ჯამში. ხო, ეს ისეთივე ძველია, როგორც სამყარო. ჰიბრიდული ომის პროპაგანდისტული კომპონენტი ყოველთვის იყო, სისტემატიზაციაც არც ისე ახალია. მახსოვს, ხო, მე მაგალითად რუსეთის დაზვერვის პირველი დეზინფორმაციული დოკუმენტი მახსოვს
ესა რა ქვია, პროტოკოლის სიოსკი მუდრიცო არიდეთ, ხო? რომ ესა ესეთი ჯერ კიდე როდის მე-19 საუკუნის ბოლოს არის გაკეთებული რუსული დაზვერვის მიერ ებრაელების წინააღმდეგ მიმართულია და რაღაც ბოდვითი დოკუმენტია შექმნილი, რომელსაც დღემდე ვიღაცები აფრიალებენ, ხო? და გონიათ რომ რაღაც ისტორიული წყაროა, ან ვიღაცა მართლა დაწერა. სინამდვილეს დაწერილია რუსეთის დაზვერვის. მაგრამ ეხლა იმის გამო რომ ეს ელექტრონული საშუალებების ინფორმაციის მიიღების გავრცელების სოციალური ქსელებია განვითარებული, ამის ეს ტემპები ძალიან დაჩქარებული. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენასაც აკეთებს. ძალიან მნიშვნელოვანი არა მხოლოდ კონკრეტული ინფორმაციის ისე ვთქვათ შემოწყება, გადამოწყება, ამის შესახებ სიმართლის გავრცელება, არამედ ასევე ის კომპონენტი, რომელიც თამარი განსაკუთრებით მუდმივად ყოველდღიურად ამას აკეთებს, ეს ტრეინინგები, რომ ადამიანებმა თვითონ შეძლონ ამის გარკვევა. მაგრამ თუ სახელმწიფო პოლიტიკაზე ვისაუბრებთ, თქვენ ამას აკეთებთ და ძალიან მნიშვნელოვანია. სახელმწიფო პოლიტიკით რა არის კიდევ ასიმეტრიული პასუხი რუსულ დეზინფორმაციაზე? რა შეიძლება გააკეთონ დიდმა ქვეყნებმა, რა შეიძლება გააკეთონ შედარებით პატარა ქვეყნებმა, რა შეიძლება იყოს ასიმეტრიული პასუხი, ხო? მაგალითად პომერანცევი ამბობდა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ანალიტიკოსი ამისი, რომ ასიმეტრიული პასუხის მნიშვნელობას. მაგალითად არ უნდა მივყიდოთ რუსეთს ახალი ტექნოლოგიები, ახალი კომპიუტერი არ უნდა მივყიდოთ, არ უნდა მივყიდოთ ახალი კამერები, ხო? იყო ესეთი 70-იან წლებში, 80-იან წლებში ჰქონდა აბზოლუტურად. არის მნიშვნელოვანი სწორედ ასეთი ასიმეტრიული პოლიტიკური პასუხები. რა შეიძლება იყოს სინდა ქვეყნის ასიმეტრიული პასუხი, რომ მან საკუთარი თავი დაცვა მოახერხოს და რამდენად უძლებენ ქვეყნები ცდუნებას, რომ ტროლების ქარხნები თვითონ შექმნა საკუთარი პოლიტიკური მიზნებით. პროვოკაციული Lucas, you have to answer about a big country, so Lithuania is so big. But really, yes, what the EU, you can do, or US can do better to fight and give a kind of non-linear answer to Russian propaganda efforts, because they are aimed at destruction while we are aiming at construction, and it's much easier to distract rather than construct. Right? So you are on the responsible always if you are fighting this. So what could be non-linear answer as well? Yeah. Well, linear answers are important, but also let us little bit think of non-linear answers too. Yes, that's a very good question. I had a lot of discussions about what can be done more on the offensive rather than defensive part. The problem is that, especially in the West, it's hard to talk about offense because it's saw as a negative, aggressive move. So I guess the best thing we could do is to first of all have very good defenses. The methods that Russians are using are not usually super sophisticated, and with a little knowledge our populations can be more digitally resilient. But if we are thinking more about nonlinear methods, what we could do, I think we should expose the disinformation that, for example, Kremlin is using to the populations of Kremlin itself. So there are a lot of good initiatives. A lot of journalists try to write in Russian to show that the Kremlin is trying to lie about it. There are a lot of independent media outlets like Meduza or the new project is Slashlshi. I think that's how they're called. I'm not sure about how effective they are, but they're trying to show that Kremlin is systematically lying about it. But to go into the methods that they're using against us and to do the same for them, I think we should not do that. I think we cannot become the same people that they are. Thank you. Other copies perspective,
მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია პირველ რიგში ჩვენი პრობლემა არის საფრთხების იდენტიფიცირება. ჩვენ გვაქვს იგივე უშრობის სამსახურის დასკვნა, რომ პროპაგანდის შესახებ, რომელიც შეიძლება თავისებურად წაიგიწოს. კრემლის მედიები ძახელებ თურქეთი გულისხმება და ისლამური სახელმწიფო, ჩვენ გვეხარია, რომ რუსეთი გულისხმება. რეალურად ვინ არის საფრთხე ჩვენი ქვეყნისთვის, ამაზე ხმამაღლა საუბარი არ ისმის ხელისუფლების მხრიდან. ამ ვაკუუმს ავსებს პატრიოტთა ალიანსი, რომელიც იძახის, რომ რუსეთი კი არ არის საფრთხე. ისტორიულად თურქეთი რო გვეომებოდა, ის არის საფრთხე, ანუ თუ რუსეთია ოკუპანტი, რატო თურქეთი არა, ამ გზავნის მიზანია, რომ ფოკუსი გადაიტანოს დღევანდელი გამოწვევებიდან ისტორიულ საფრთხეებზე, რაც ფლად რაციონალური არ არის. ჩვენ გვაქვს არათანმიმდევრული პოლიტიკა, მე ვფიქრობ და სამხალხო საზოგადოება უფრო კონსოლიდირებულია ამ მიმართულებით და მე ვფიქრობ ძალიან კარგი იყო 9 მაისის აქციაზე ის ახალგაზრდული პროტესტი, რომელიც იყო ინიცირებული საინიციატივო ჯგუფების მიერ. რეალურად ეს არის კრემლის პროექტი, არანაირ ჩვენ აღნიშნეთ ნაცისტზე გამარჯვების დღე 8 მაისს, როგორც აღნიშნავს ცივილიზებული ევროპა, იმიტომ რომ თვითონ პუტინი ამბობს, რომ ეს არის მნიშვნელოვანი საერთაშორისო პროექტი, რათა ჩვენ საერთო მეხსიერებაზე მოვახდინოთ გავლენა. აი საერთო მეხსიერებაში გვაქვს სწორედ პრობლემები და კარგი მაგალითია იმისა, რომ სამოქალაქო საზოგადოება როგორ არის კონსოლიდირებული, ჩვენ ამბობთ დაუშვათ, რომ ეს გახდეს მისაღები ამ საზოგადოებაში და კბილებით უჭირავს სამოქალაქო საზოგადოებას ეს ხალხი ახდენს ზეწოლას ხელისუფლებაზე, მაგრამ თანმიმდევრულობა ჩვენი მხრიდან არ არის. ეს არის ჰიბრიდული ომი, რომელსაც ცალკე აღებული ვერც არასამთავრობო სექტორი, ვერც მედია ვერ მოვიგებ, თუ ამაზე არ გვექნა თქვათ ერთობა სახელმწიფოსთან ერთად იმ საკითხებზე, რომელიც ეხება ჩვენი ქვეყნის სახელმწიფო უსაფრთხოების, სადაც აქ ყველანი უნდა ვიყოთ კონსოლიდირებული და მე ვფიქრობ, ამაში გვაქვს სერიოზული პრობლემები. შეიძლება რა შეიძლება უფრო მეტი გავაკეთოთ, იმისათვის თავდასხმის ორგანიზებები იყოს არ გავაკეთოთ. შეიძლება თვითონ ორგანიზები ეს წარმოიდგენია, რომ წარმოიდგენთ გოლფის კლუბი, კლუბში რა შედის კედელზე წერია რაღაც წესები. ეხლა ისმის ანუ წარმოიდგენთ გოლფის კლუბი, შედიხართ ამ გოლფის კლუბში და კედელზე წერია წესები. თუ კიდევ რომ გოლფის კლუბში თამაშობთ და დაიმორჩილოთ ამ და ამ წესებს. ანუ იგივე უნდა იყოს რუსეთის შემთხვევაშიც. თუ რუსეთი დასავლეთში დევს თავის ინვესტიციებზე, თუ ის ასაკუთრებული თავის შვილებს ასწავლიან იქ, უნდა გითხრათ, თუ თქვენ ეს გააგრძელოთ, არ გაკეთოთ, მაშინ ისაც აკეთებთ. ამ შემთხვევაში საინფორმაციო ომი არის ისევ იგივე ერთ-ერთი ინსტრუმენტი, როგორც არის საზღვაო და სახმელეთო ოპერაცია. ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება თქვათ იყოს რაღაც ადეკვატური პასუხი სანქციების დაწესებიდან, მაგალითად ის რომ რუსი პოლიტიკური სამხედრო ელიტას არ შეეძლოს დასავლეთის ბანკებში თავის პულის შენახვა, თქვათ არ შეეძლოთ მაგალითად დასავლეთში სწავლა. იგივე წესრიგში უნდა ისწავლოს, როგორც გოლფის კლუბში. უბრალოდ ჩვენ უნდა კარგი კომუნიკაცია მოვახდინოთ დასავლეთთან, რომ აუხსნათ, რომ ახლავთ ომის პირობებში და წესები არის ესეც. მადლობა. თუ გაქვთ ვინმეს კითხვები, ჩვენი სპიკერები, მე ვფიქრობ ზარწარია, რომ მე არ გასწავლეთ. დიახ, ჯანი. ძალიან მადლობა. ძალიან საინტერესო იყო და ძალიან სასარგებლო. აი ერთი კითხვა მაქვს, რა თქვა, ალბათ ჩემი თავის მიმართაც მაგალითად. ძალიან ხშირად, როდესაც ლაპარაკობ ხოლმე რუსულ პროპაგანდაზე, ეხლა ძალიან შეინიღება სიტყვის თავისუფლებად, თვით გამოხატვის თავისუფლებად. და აი მაგალითად, ყველა არ არის პრობლემა, რა ახალგაზრდები, ვისაც ველაპარაკობდი ხოლმე. ამბობენ, რომ აბა როგორ გინდათ, აბა დემოკრატიაა და ის ახალგაზრდები ვისაც არ გამოუვლიათ, აი ჩემნაირი ორველიანური ბავშვობა და ახალგაზრდობა და საბჭოთა ყოფა რა, რომლებიც მე ვთვლი, რომ გაუცველებია, მაგრამ ჩვენ შეიძლება ზედმეტადაც
პარანოიზებული ვარ მე მაგალითად რა. ხო და აი სადა მithვათ ბალანსი, აი როგორ მე მესმის რომ განათლების პერსპექტივაში კი ბატონო ხო ნუ მაგრამ ეხლა ამჟამად სადაც არის საჭირო რეაგირება, მე მესმის რომ მაქსიმალურს აკეთებთ, მაგრამ აი ეს შენიღვა, ბოლო შენიღვა, რაც არის ამ სიტყვის თავისუფლებაში და დემოკრატიაში, განსაკუთრებით 9 მაისის დებატები მასადება სოციალურ ქსელებში, როცა ბევრჩემი ყოფილი სტუდენტი თქონდა რომ მიეცით საშუალება რომ გამოხატონ და იმიტომ რომ დემოკრატიული ქვეყანა ვარ და მანამდე ის პუტინის გულები მოდიოდნენ, ეხლა ეს რუსკის სრულიად აქცია როგორ აი ხო ძალიან დილემურია ჩემთვის რომ როგორ უნდა იბრძოლო შენთან ისე რომ დემოკრატიული ასე თქვა სრულიადობა შეიძინოს. პრინციპში მე კარი გამოწვევა და დემოკრატიული სამყარო ცდილობს გასცეს პასუხი. ჩვენ უნდა მივცეთ მათ რა თქმა უნდა გამოხატვის თავისუფლება და ჩვენც უნდა დავარქვათ ყოველთვის თავისი სახელი, იმიტომ რომ 9 მაისს ყველას ჰქონდა შესაძლებლობა გამოეხატა თავისი მოსაზრება. რაც შეეხება სიტყვის თავისუფლება, თავის აღქმას, ალბათ აქ უფრო მეტი სამუშაოა, ან უნდა დავანახოთ განსხვავება, თქვათ დეზინფორმაციულ პლატფორმებსა, დეზინფორმაციასა და თუნდაც არასწორ გაშუქებას შორის. ხშირად რო ვატარებთ ტრენინგებს, ბევრს მოყავს მაგალითად, თქვათ, ცალკეული ეთიკური სტანდარტების დარღვევის პრობლემები. ან თუნდაც NDI-ის კვლევები აჩვენებს, რომ ორი ნაციონალური არხი ხდება ყველაზე მთავარ წყაროც ყალბი ინფორმაციის. იმიტომ რომ პოლიტიკურად აფილირებული გაშუქება აღიქმება, თქვათ, საინფორმაციო ზეგავლენის აქტივობებად, რაც სხვადასხვა რამე, ამიტომ რომ თქვათ შეიძლება პოლიტიკურად აფილირებული პლატფორმა იყოს, მაგრამ ასე თუ ისე გამოხატავდეს საზოგადოებაში არსებულ მრავალფეროვან მოსაზრებებს. ასავალ-დასავალში და ობიექტივში განსხვავებული მოსაზრებისთვის ადგილი არ არის. გარდა ამისა, ისინი გამიზნულად ავრცელებენ ყალბ ინფორმაციას და მიზანი არის ზიანის მიყენება საზოგადოებისგან. საიტს რო შექმნი humanleza.co.uk რო იცი აპრიორი რო არ არსებობს ესეთი რამე და იგონებ ცხადია რომ ამ შემთხვევაში სხვა მიზნები გამოძრავს და როდესაც ჟურნალისტი შეცდომით თუნდაც ძალიან უხეში შეცდომა ეხა ცოცხალი ადამიანის ფოტოს რო გაუშვებს გარდაცვლილის ნაცვლად, მას მიზანი არ აქვს რომ იმ ადამიანს ზიანი მიაყენოს. ეს მას არ ამართლებს ცხადია, მაგრამ ეს განსხვავება უნდა დავანახოთ ალბათ საზოგადოებას და საფრთხე, იმიტომ რომ ინფორმაცია შეუძლია ძალიან დიდი ზიანი მიაყენოს და ინფორმაციული ქაოსი არის რისკენაც მისწრაფვის კრემლი. ანუ არავისი არ გჯეროდეს, ყველა იტყუება, ყველა ერთნაირია, რუსთავიებიც ერთნაირია და ობიექტივიც ერთნაირია და იმედიც ერთნაირია და ასავალ-დასავლიც ერთნაირია. პლურალიზმის შემადგენელია განსხვავებული პოლიტიკური პლატფორმების არსებობა და კარგია რომ გვაქვს ორი განსხვავებული დიდი ტელეარხი და შეგვიძლია საშუალო არითმეტიკული გამოვიყვანოთ. მაგრამ ანუ გარედან მოხოვი საინფორმაციო ზეგავლენის აქტივობები, რომლის მიზანია საზოგადოებას სერიოზული ზიანი მიაყენოს, არის სხვა რამ და აი ამის გამიჯვნა ცოტა რთულია, მაგრამ აუცილებელია. მე ვფიქრობ, რომ მაინც ძირითადი მნიშვნელობა ენიჭება განათლებას და გადამზადებას. და ამ შემთხვევაში ჟურნალისტები, იმიტომ რომ ჟურნალისტები არიან შუარგოლი საზოგადოებასა და მოვლენებს შორის. პირველ რიგში ჟურნალისტებს უნდა ისწავლონ, რომ როგორ გააშუქონ ინფორმაცია. ის რომ ყველა ანუ ეს არის დიდი დებატი დღესაც მიმდინარეობს დასავლეთში, რომ ყველა ისტორიას აქვს თუ არა ორი მხარე. და ყველა ისტორია მედია ზოგადად არის შეპყრობილი ბალანსის აუცილებლობით და ფიქრობენ, რომ თუ ერთ მხარეს დაწერენ, აუცილებელია რომ მეორე მხარეს დაწერენ, თუნდაც ის მეორე მხარე არის წული. ამ შემთხვევაში რომ ავიღოთ უკრაინის მაგალითი. უკრაინაში დღეს არიან რუსები და უკრაინაში დღეს რუსები იბრძვიან, ამ ისტორიის მეორე მხარე არ აქვს. ისე დაწერენ, რომ კი რუსები არიან, მაგრამ იცით რუსები ამბობენ, რომ არ ვართ. ეს ამას ეხება ეს უნდა გადავიდეთ ამიტომ ჟურნალისტები. ანუ ჟურნალისტს თქვათ გარეთ წვიმს, ხო? ჟურნალისტის საქმეა ვიღაცა როცა გარეთ წვიმს და მეორე ხემია როცა გარეთ არ წვიმს,
ჟურნალის მარაგაზარს რო გარეთ კითხვის, მაგრამ თან არა, უნდა დაიხედოს ხაჯარაში და შეამოწმოს. იმის თუ არა ის დაწეროს. ეტო, ეს საუბრობთ დემოკრატიის გაუცვლელი კვესციიდან, ისე საფემაში ვამბობთ, თუ სუხტიან იმაში, რომ დაწეროს, რომ გარეთ არის. კი, მართლა იქა და ამ მედია ორგანიზაციას უხდიან თუ საფაში და ასე თქვა კვალიფიკაციის კრემლამდე. აი აქ რა ვქნა? ამ შემთხვევაში ჟურნალისტის იმერცები, ხო? არა, კრიტიკული მნიშვნელობა ეკება კრიტიკული აზროვნების სწავლებას ყველასთვის. სკოლის შესაძლებელი Well, that's a very good question. I personally think we should not become undemocratic and we should let them speak to the biggest extent. The ideal situation is that the population would understand what to read and what's true or not, and it's not that hard to achieve. A good example is Sputnik News. It's quite active in the Baltic states, and they've been throwing a lot of money into it, but the people are not reading it. So if you open any article that they wrote, you can find maybe two likes, maybe one like, maybe one share, but they're putting a lot of money into it and they're reaching no effect. It's basically burning money, and I would say let them burn the money. The less they have, the better for us. ძალიან კარგი კითხვა და მეც გიპასუხებთ, იმიტომ რომ მებრძოლოთ ასეთ ადამიანებს ან ასეთ სისტემებს ჩვენ ვერ გვახდებით არა დემოკრატიულები და ვერ დაუშვით მათ, მაგრამ ამაგერად ბალტიის ქვეყნებში სპუტნიკი ძალიან აქტიურია, ძალიან ბევრ ფულს წვავს, ძალიან ბევრ ფულს ხარჯავს და უამრავ ნებისმიერი სტატია, რომელიც უნდა გახსნათ მათი ერთი-ორი მოწონებაზე და ერთ-ორ გაზიარებაზე მეტი არ არის, ადამიანები ამას არ კითხულობენ. ასე რომ მივცეთ საშუალება და წვალთავებით. მადლობა. Yeah. I will go ahead and excuse Mr. Lucas. I have a question to you. I'm concerned about the end game, all this agenda about confronting the Russian propaganda, including fake news all around the globe, because lately all the most campaigns and efforts to counter the propaganda are most likely to end up like a one-night stand. Because yes, we do understand how to differ fake news, how to dig deeper, and all the attendees, I'm sure, are already aware, if not involved, in active measures to counter this propaganda. But the end users, the readers and general audience has a huge problem with awareness. And this is the biggest problem, I think, to solve. And what would be your view and vision about solving the problem of awareness through the general audience? That's a good question. And I'm not that well familiar with the Georgian case, but I presume it's in some way similar to Lithuania and the Baltics, which I know the best. And there's certain discrepancies between people who are using internet and who are mostly watching TV or reading newspapers. And I'm not saying that we solved it back home, but I think the biggest achievement that we achieved is that all the links in society, starting with universities, starting with government, grassroots organizations, amongst of which are my favorites are the Elves, the Lithuanian Elves, were basically just a bunch of volunteers who were fighting the fight on Facebook. So all of them are linked, even the military. They're all friends, they're all talking and trying to respond to these threats. There's no easy way out, and for us it's also hard to reach the deep country of people who are basically only watching TV, and it's really hard because they won't read what we write, but you can talk with them, right? I guess what I'm trying to say is that there's no silver bullet, but if all the links in society are trying to cooperate and help each other, I think in the long run, I think that's the answer. Sure, thank you. But I asked you that specifically to you because you mentioned in the presentation about 3 key elements that we have: identify, expose, and explain. So I'm concerned about explain part. Yes. Do you have any methods in place available that more or less serves to spread the real information versus the fake? Yes. Well, the model of our work is that we write everything that we do is very open.
You can find every research online, and we try to cooperate with many media outlets as we can in different countries. That's what we're doing in Georgia as well. We try to find partners who would be willing to take the information that we provide for free and spread it around. Because we are very good at providing research, but we don't have a lot of capabilities to spread it right. So that's one of the links. We try to make partnerships. Also, a lot of journalists just want comments from us. So that's another thing that we try to do. The third link, which I think Anto mentioned, is trainings. So we go to schools, we go to universities, we go to media outlets, and we try to teach the same methods and talk about experience that we had already, which is also very helpful. So yeah, I guess that's how we try to spread information widespread. Thank you. თუ კიდე არ კითხები გვაქვს ცოტა, ამდენ თვითი მოგ ხუთი წუთი. Alright, let me throw another one. აბა გადაგვარჩინეთ. Let me throw another one. If it's not a secret, you mentioned a lot of data that you analyze on a daily basis, and I'm concerned it's probably not done only by the manpower. We use like AI-based platforms or machines that help you to analyze this data in real time. Besides the tools that you mentioned that are publicly available on the website and stuff. That's a good question. We tend not to use a lot of automation. Well, it depends. It depends on the methods. Most of our work is manual. Most of our work is based on researchers. What we try to automate, we have a few early warning systems, and we use social media listening tools. So what it helps us is to grasp what is going on and pick on the topic. But when we pick the topic, then we have to do it manually. Because in many cases, most of the methods still require very much manual approach. For example, geolocation. If you want to find out, and if you want to connect all the dots where the picture was taken or where the photo was taken, you have to use the researcher's ability to identify it. There's no reliable software at the moment that you could use it to do the job for you. So basically, you are doing the good old-fashioned open source intelligence, more or less. More or less, yes. The difference between us and the classic open source intelligence is that we're not classified, and whatever we can find, we can put out. And a good example is Bellingcat, right? So I'm pretty sure that when Skripal case was going on, different intelligence communities, military intelligence, already knew what was going on, and a lot of information was already stamped as classified. At the same time, a bunch of people sitting on a sofa were able to identify and get the same, if not more, information and publicly spread it, which I think is the real power between open source investigation rather than open source intelligence. Thank you. Ჩვენ ქართველებს საერთოდ ვამაყობთ იმით, რომ რაც კაი საგრძელოებია. სიამდვილეში მე მაგალითად ყველა იმ საგრძელოდან რომელიც ოდესმე გამიგონია წამიკითხავს და წამინახავს, ჩემს ყველაზე ფავორიტი საგრძელო არის ქალის ნათქვამი და ბრიტანელი ქალის ნათქვამი. გახსოვთ მარგარეტ ტეტჩერი, როცა რეიგანის საგრძელო თქვა სახელმწიფო სადილისას და თქვა ესეთი რამე ინგლისურად ვიტყვი და მაგრამ გასაგები იქნება, რომ let's drink for the man who put freedom on offensive where it belongs. და ამიტომ მე მინდა რომ ასე თქვა წარმატება უსურვო ჩვენ სამ სპიკერს, იმიტომ რომ ისინი ცდილობენ რომ they are trying to put freedom on offensive where it belongs. დიდი მადლობა სამივეს და დიდი მადლობა თქვენ რომ გაესწრებით.